Pushin, baton Tarkamo Ralma, egrețo de buli patriote bis partiis liderman, calac și stumrobisas, ca acatelan scadevaro, ista isini, anu, quasi patriote bim, harsta uceren, în candidatura, s-a învățat că dați pe Svatonie, pe Zina Ivanișului, dar mi-a dat ghitrat romesaris, abuciat ac debat, uite, martulobis, abuciat ac debat, în comisii, s-a învățat că tau idan lui Gwebonarom, umaknisi, da, video i knebo, da, ma s-a ranaic zala arapsis comisia, tam tkit sta gușin rom, formalul radar și ecum ili, da, Zina Gileș, ca dați pe Tilebach, Smigebach, teba Swagan, mi-a dat ghitrat rom, patoni Tarkan Mauravis, gușin elegant, s-a devarit, șeurat, hakalakis, ასე შეურაცხყოფა იმ 50-ზე მეტი ადამიანის, რომელმაც განცხადება დაწერა და სურს ემსახუროს ქალაქს და მიიღოს მონაწილეობა მერის კონკურსში. Და ეს კონკურსიც მე მგონია ძალიან ფორმალობა იყო. Ჩვენ იმ თავითვე ხვდებოდით, რომ კომისიის შემადგენლობიდან გამომდინარე ეს კონკურსი სრული ფორმალობა იქნებოდა და მათ ჭკუას და აზრს არავინ დაეკითხებოდა. Და დიდი მადლობა ბატონ თარხან მოურავს, რომ დაგვეხმარა. Ჩვენი არგუმენტების გამყარებაში, რომ ეს კომისია მართლაც არაფრის მაგნისია და უბრალოდ ფორმალურად არის შექმნილი. Ჩვენი მხარდაჭერი კანდიდატი აუცილებლად გავა, მაგრამ მანამდე არის კონკურსი. Სამ საგანო წარდგება ეს საკითხი. კომისია ჩაგდება სრული კანონის წესების დაცვით. Ყველანაირად აბსოლუტურად ჩაგდება კომისიის წევრები ვიცარია ყველა მიიღოს შესაბამის გადაწყვეტილებას და შემდგომ ამ კომისიის შემდგომ ეს კანდიდატი გადაეცემა საქართველოს დასამტკიცებლად. საქართველოში არის კიდევ 13 კაცი, რომელთაც შეუძლია და არ მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ჩვენ დავნიშნავთ ისაც და არ არის ეს საქართველოს წარდგენილ კანდიდატებს შორის ჩვენ დავნიშნავთ მას, ვინც ჩვენ გვინდა. იმიტომ რომ საქართველოს წარმოადგენება კანდიდატი უკვე ისინი არის კონკურს გავლილი კანდიდატი. ის არის კონკურსული კანდიდატი. შემდეგ გვინდა დავნიშნავთ, გვინდა არ დავნიშნავთ.